გამარჯობა მეგობრებო. დღეს როგორც დაგეგმილი იყო ჩვენი აუდიო პოდკასტი გრძელდება მაშასადამე. დღეს უშუალოდ ვისაუბრებ საქართველოს საბოლოო გაერთიანებაზე ბაგრატ მესამე 975-980-დან 1014 წლამდე ფაქტობრივად. საკმაოდ საინტერესო თემა გველოდება და შემდგომ უკვე დანარჩენ თემებს, როგორც ასეთი ყოველ ხუთ შაბათობით არის ხოლმე ჩვენი გადაცემა, მაგრამ რაღაც პრობლემების გამო ვეღარ მოხერხდა უშუალოდ ხვალ ჩატარება და ხვალ აქვე შეგახსენებთ, რომ ჩატარდება გამეორება 21-25 პარაგრაფების, ხოლო დღეს უშუალოდ ვისაუბრეთ საქართველოს გაერთიანებაზე. მაშასადამე ზოგადად საქართველოს სამეფოს პოლიტიკური და კულტურული გაძლიერების ხანა ბევრად უფრო ადრე იწყება და თქვენ თუ გადახედავთ წინა აუდიო პოდკასტებს, იქ ნახავთ როგორ მოведით აქამდე, მაგრამ მანამდე უნდა იცოდით ის, რომ საკმაოდ გაძლიერებულია 10 საუკუნეში საქართველო და იქნება იდეა იმისა, რომ რაღაცნაირად მოხდეს გაერთიანება სამი მხარის. თუ როგორ მოხდა ამ დეტალებს უკვე მოგვიანებით განვიხილავთ. მაშასადამე ქართველთა სამეფოებს შორის 10 საუკუნის განმავლობაში მიმდინარე ბრძოლა ეგრეთ წოდებულ აფხაზთა მეფის დასავლეთ საქართველოს მფლობელის გამარჯვებით დამთავრდა, როგორც იცით, და მან აგრეთვე აღმოსავლეთ საქართველოს ქართლის თემის უდიდეს ნაწილის ხელში ჩაგდება შესძლო, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც აფხაზთა სამეფო ტახტზე უსინათლო თეოდოსი ავიდა პოლიტიკური საქმეების სრული არევდარების გამო, დიდგვაროვან აზნაურებმაც კი შეიგნეს, რომ სუსტი მმართველი ქვეყანას უბედურების მეც არაფერს უქადა და შესაბამისად გადაწყვიტეს უფრო სხვა რეფორმებისთვის მიემართა. ამიტომ ცნობილი პოლიტიკური მოღვაწის იოანე მარუშისძის ხას უსვავ იოანე მარუშისძის თაოსნობით მათ მიმართეს ტაოსთემის იმდროინდელი განთქმულ ბრძანებელს დავით დიდ კურაპალატს თხოვნით, რომ ან მას საქართველოს მართვაგამგეობის ტვირთი თვითონ ეკისრა ერთიანი საქართველოსი, ან მას საქართველოს აფხაზთა და ქართველთა სამეფოს ტახტზე თავის მახლობელი ნათესავი შვილობილი ბაგრატ მესამე დაესვა. დავით დიდი კურაპალატი მთელს მახლობელ აღმოსავლეთში ცნობილი პოლიტიკური მოღვაწე იყო. მისი სამფლობელოს მთავარ ნაწილს, როგორც იცით, ტაო შეადგენდა, მაგრამ მას სხვა მიწებიც ეკუთვნოდა. მაგრამ დავით კურაპალატმა პირადად ასეთი მოვალეობის თავის თავზე აღება არ მოინდომა, არამედ დათანხმდა, რომ სამეფო ტახტზე ბაგრატ მესამე დაესვა, რომელიც აღმოსავლეთსა და დასავლეთს საქართველოს აერთიანებდა საკუთარ თავში. 974-75 წელს დავით დიდი კურაპალატი თავისი ჯარით ქართლში მოვიდა და თან ბაგრატ მესამეც მოიყვანა. ხოლო რაკი ის იმ დროს ჯერ კიდევ სრულწლოვანი არ იყო, ბაგრატს გულისხმობ, და თვითონ ქვეყნის მართვა გამგეობა არ შეეძლო, ამიტომ მას მზრუნველად მისივე მამა გურგენი დაუნიშნა. იოანე მარუშისძის პოლიტიკური გეგმა იმაზე იყო დამყარებული, რომ ბაგრატ მესამე მამით ქართველთა მეფის შთამომავალი იყო, დედით იგი იყო აფხაზთა მეფეების მემკვიდრედ წოდებული, უსინათლო მეფე თეოდოსის შთამომავლობა არ ჰყავდა და ამგვარად ერთადერთი პირი, რომელსაც იურიდიულადაც უფლება ჰქონდა აღმოსავლეთისა და დასავლეთ საქართველოს სამეფოები გაერთიანებინა, მხოლოდ და მხოლოდ ბაგრატ მესამე იყო. შესაბამისად ამ ყველაფერმა განაპირობა და თვითონ ბაგრატ მესამე მისი დედისა და მამის საჯდომ ქალაქად იმ დროს უფლისციხე იყო და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია ის ფაქტორი, რომ დავით მესამემ დაინახა ეს შთამომავლობა ბაგრატ მესამეში, ასახა ამ ბაგრატ მესამის მეფობაში და ფაქტობრივად მისი არასრულწლოვანების გამო ბაგრატმა დაიწყო მართველობა, ოღონდ იგი იყო ჯერ პოტენციური მეფე, ხოლო რეალური აღზრდელი მზრუნველი მისი მამა გურგენი გახდა, სანამ უშუალოდ ბაგრატი გახდებოდა ამ შემთხვევაში სრულწლოვანი მეფე, ხო? შესაბამისად უსინათლო თეოდოსი, რომელიც ამის შემდგომაც მეფობის მოვალეობას ასრულებდა,
განაგრძობდა ამ შემთხვევაში მეფობას, დიდგვარი ანაზნაურთა სათამაშო ბურთად იქცა, ქვეყანა იმდენად დაირია, რომ სახელმწიფო საქმეების წესიერად მართვა გამგეობას სრულებით შეუძლებელი შეიქმნა, ამიტომ აფხაზეთის, ესე იგი დასავლეთ საქართველოს დიდგვარიანმა აზნაურებმა სთხოვეს ბაგრატ მესამეს აფხაზეთში გადასულიყო და აქაური საქმეებიც მოეწესრიგებინა და მასვე ეკისრა ფაქტობრივად ამ აფხაზეთში საქმეების მოგვარება, როგორც ასეთი, და 978 წელს მართლაც ის დასავლეთ საქართველოში მივიდა, თავისი უსინათლო ბიძა მეფე თევდოსი თავის პაპა, ანუ დავით დიდ კურაპალატთან გაგზავნა, დედა კი აღმოსავლეთ საქართველოში უფლის ციხეში დატოვა და აღმოსავლეთ საქართველოს საქმეების განსაგებლად დროებით ჩააბარა მის დედას მართველობა. მაგრამ მხოლოდ 980 წლის შემდეგ, როდესაც ის სრულწლოვანი შეიქმნა, მას საშუალება ჰქონდა მთლიანად მეფური მოვალეობა შეესრულებინა და ფაქტობრივად 980 წლიდან იგი ერთპიროვნულად იწყებს მართველობას ერთიან საქართველოსი. სანამ ქვეყანაში უწესობა მძვინვარებდა, დიდგვარიანი აზნაურები მოწადინებულნი იყვნენ, რომ ძლიერ ხელისუფლებას საქართველოში წესიერება დაემყარებინა, მაგრამ როდესაც ისინი დარწმუნდნენ, რომ ბაგრატ მესამე იმდენად მტკიცენების ყოფის პიროვნება აღმოჩნდა, რომ მათ თვითნებურ მოქმედებას უმალსაზღვარს უდებდა, მაშინ კი ამ დიდგვარიან აზნაურთ თავიანთი მოქმედების წინანდელი თავისუფლება ისევ მოენატრათ და პრივილეგიების დათმობა უკვე აღარ სურდათ. ამის გამო, როდესაც ბაგრატ მესამემ საქმეების მოსაწესრიგებლად აღმოსავლეთ საქართველოში მოინდომა გადმოსვლა, ქართლის დიდგვარიანი აზნაურები მას საზღვარზე დაუხდნენ, რომ მისთვის გზა შეეკრათ და აღმოსავლეთ საქართველოში აღარ გადმოეშვათ. ქართველი დიდგვარიანი აზნაურები უმეფობის ხანაში თვითნებურ მოქმედებასა და თავისუფლებას იმდენად იყვნენ მიჩვეულნი, რომ მათვის პარპაშის უწინდელი შესაძლებლობების შეზღუდვა რასაკვირველია ძალიან უსიამოვნო იყო და ის საქციელიც, რომელსაც მათ მიმართეს, სწორედ ამით აიხსნება მეფის გზის გადაკეტა, როგორც ასეთი. და ბაგრატ მესამე კიდე ისეთი ადამიანი არ იყო, რომ ამნაირი დაბრკოლების წინაშე უკან დაეხია. ის მაშინვე თავისი ჯარით ურთ დაიძრა დიდგვარიან აზნაურებს, შეებრძოლა, დაამარცხა, ქართლში გადმოვიდა და ქალაქ უფლის ციხიდან თავისი დედა გამოიყვანა და იმ დროიდან მოყოლებული ქვეყნის მართვა გამგეობას ქართლშიც უკვე თვითონ შეუდგა. ამრიგად აფხაზეთის, ესე იგი დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ საქართველოს შუაგულის ქართლის ადმინისტრაციული მართვა გამგეობის გაერთიანება ამიერთგან ბაგრატ მესამეს უკვე მთლიანად განხორციელებული ჰქონდა და შესაბამისად, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, 980 წლიდან იგი იწყებს ერთპიროვნულ მართველობას. მხოლოდ ქართლში იყო კიდევ ერთი უძლიერესი ფეოდალი, ეგრეთ წოდებული კდეკარის ერისთავი დარჩენილი, რომლის სამფლობელო თრიალეთიდან მოყოლებული მანგლისის ხეობამდე იყო გადაჭიმული. თრიალეთი, ატენის კვირეთი, მანგლისი მის გამგეობას წარმოადგენდა. კდეკარის ერისთავმა რომ იგრძნო ის განსაცდელი, რომელიც მას ბაგრატ მესამისგან მოელოდა, ფაქტობრივად მაშინვე ისეთ საშუალებას მიმართა, რომელიც მისი წარმოდგენით მას ბაგრატის წინააღმდეგ ბრძოლას გაუადვილებდა. დავით დიდკურაპალატს ჩააგონა, ვითომ ბაგრატ მესამე სწორედ პირადად მასთან საბრძოლოდ ემზადებოდა. ცხადია, დავით კურაპალატმა ეს ამბავი დაიჯერა და თვითონაც ჯარშეყრილი ბაგრატის წინააღმდეგ დაიძრა იმ დროს, როდესაც ბაგრატი კლდეკარის ერისთავის დასამორჩილებლად მოდიოდა. ანუ სულ სხვანაირი მდგომარეობა შეექმნა, ამით უკვე მდგომარეობა იმდენად გართულებული იყო, რომ შესაძლებელი იყო ნაშვილი შვილებსა და პაპას შორის შეტაკება მომხდარიყო, ანუ ბაგრატ მესამესა და დავით კურაპალატ შორის. მაგრამ ბაგრატ მესამე ბრძნული წინდახედულებით სისხლის ღვრა თავიდან აიცილა, ის მარტო წარუდგა დავით კურაპალატს და საქმის ნამდვილი ვითარება შთააგონა. მან განუმარტა, რომ მისი ერთადერთ მიზანს კლდეკარის ერისთავის თვითნებობის ალაგმა წარმოადგენდა და მაშინ დავით კურაპალატმა შვილობილს დაუჯერა, უჩმოხელეზე მიანება და დასახული ამოცანის შესრულებისთვის სრული საშუალება მისცა. ამგვარად 999 წელს ბაგრატ მესამე კლდეკარის ერისთავის დამორჩილებას შეძლო. 1001 წელს უკვე, როცა დავით კურაპალატი გარდაიცვალა, დავით კურაპალატის სამფლობელო სტაოს, რომელიც ქართველთა ტომთა მოსახლეობის განფენილობის უკიდურეს სამხრეთ-დასავლეთ სანაპიროს წარმოადგენდა, თავისთავად ცხადია საქართველოს გაერთიანებისთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ფაქტობრივად დავით კურაპალატს იმედი ჰქონდა, რომ მისი სიკვდილის შემდგომ ეს მისი საბრძანებელიც საქართველოს შეუერთდებოდა.
Da bagrat mesame vitarca misi shvilobili misi mflobeli gaxteboda, magram gaigo tu ara Bizantiis keisarma Basil meore Bulgart musruelma David Kurapalatis sikdilis ambavi, mashinve mraval ritskhovani jari turt tausken tsamovida, bagrat mesame da misi mama Gurgen mepets, romelits zrunveli gaxta tavdapiruelad mtsiretslonobis asakshi bagratisa Taosken gaemartsnen, mati medi kondat rom taviant politikul tsadils miaghtsevnen da David Kurapalatis memkvidreobas miigebnen, amitomats Bizantiis keisars sazvarze daxtnen da miesalmnen. Tumtsa Basilma oriveni pativsemit miigo, magram veraguli ganzrakhvit, Bagrat mesames Kurapalatobis tsodeba mianicha, kholo mis mama Gurgen mepes dasamtsireblad da mamashvils shoris Usiamonebis chamosagdebat Bizantiis upro dabali sakariskatso tsodebuleba magistrosoba misca, anu Bagrati iqo Kurapalati amieridan, kholo Gurgeni magistrosi es imiton moxta rom mat shoris dapinspireba gaguvieboda tsxadia Bizantiis keisars asave imedi khonda rom amgzit is mamashul shoris iset shugls chamoagdebda romelis tavisi miznis misaghtsevat gauadvilebda gazrakhvebs da faktobrivad Bizantiis keisris mizani iqo imashi mdgomareobda rom tavis samflobeloebisatvis sakartvelos temebit sheertebina raki sakartvelos politikuri mistrafebani da Bizantiis politikuri gegme ertmanerts ძირითადად ეწინააღმდეგებოდა თუ არ შეებრძოლებოდნენ ფაქტობრივად ვერაფერი საშუალებით ვერ მოხდებოდა ამ ორი ერთიმეორის საწინააღმდეგო წადილის მოგვარება ამიტომაც ამ მემკვიდრეობის გამო საქართველოს და ბიზანტიას შორის შემდეგში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში კიდევ იყო ბრძოლა და დაპირისპირება 1008 წელს ბაგრატ მესამის მამა Gurgen მეფე გარდაიცვალა მის უშუალო გამგებლობაში სამხრეთ დასავლეთ საქართველოს ესე იგი შავშეთ-კლარჯეთი სამცხე და ჯავახეთი იმყოფებოდა და ამიერიდან ბაგრატ მესამე საქართველოს ამ ნაწილის უშუალო გამგედაც გადაიქცა ანუ რა გამოდის ბაგრატ მესამე გახდა ჯერ აფხაზეთის მართველი უფლისციხეში აფხაზეთის მართველი შემდგომ უფლისციხიდან დედამიც როცა გამოიხსნა ქართლის გამგებელი გახდა შემდგომ უკვე ფაქტობრივად როცა დავითი გარდაიცვალა მესამე კურაპალატი უკვე ტაო-კლარჯეთით შემოიერთა და როცა მისი მამა გურგენი გარდაიცვალა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ჩავშეთ-კლარჯეთი სამცხე-ჯავახეთიც შემოიერთა და ფაქტობრივად უშუალო გამგედ გადაიქცა რაკი სამხრეთი სამთემების შემოერთებას უკვე განხორციელებული ჰქონდა ერთადერთი თემი გადარჩა რომის ხელში ჩაგდებაც ბაგრატ მესამის საშუალებას მისცემდა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი ტომობრივი განფენილობის აღმოსავლეთის კიდემდე მიეყვანა, კერძოდ აქ იგულისხმება კახეთ ერეთი, იმ დროს ისევ ცალკე სამეფოს წარმოადგენდა და ბაგრატ მესამე 1010 წლის ახლო ხანში ჯარი თურთ კახეთ შეესია, მისი მეფე დაიჭირა აფხაზეთში წაიყვანა, თვით ერეთსა და კახეთში კი თავისი მოხელე აზნაურები ჩააყენა ამგვარად კახეთიცა და ჰერეთიც უკვე შემოერთებული იყო საქართველოს კიდევ მხოლოდ თბილისის საამიროღა აკლდა მაგრამ მისი დაპყრობისათვის ჯერ კიდევ შესაფერისი პოლიტიკური პირობა არ იყო მართალია უკიდურეს სამხრეთ-დასავლეთ კუთხეშიც კლარჯეთშიც კერძოდ ადგილობრივი მთავრების წარმომადგენლები ჯერ კიდევ იყვნენ სახელდობე ეგრეთ წოდებული კლარჯთა ხელმწიფენი სუმბატ და გურგენი ძენი ბაგრატ არტანუჯელისანი მაგრამ რაკი ბაგრატ მესამეს კარგად ესმოდა რომ სანამ საქართველოს თითოეულ თემში მართველთა ცალცალკე წარმომადგენლები იქნებოდნენ გინდ იბოგინებდნენ საქართველოს საბოლოო პოლიტიკური გაერთიანება შეუძლებელი იქნებოდა ამიტომ 1011-12 წლებში მან კლარჯთა ეს ხელმწიფენი, რაზეც ვისაუბრეთ ზემოთ, სუმბატ და გურგენ ძენი, ხო? ბაგრატ არტანუჯელისანი ფანასკერტის ციხეში მიიწვია და იქვე დააჭერინა და ფაქტობრივად ორივე სიკვდილამდე მას ციხეში ჰყავდა სანამ გარდაიცვლებოდნენ და სამფლობელო ჩამოართვა და ფაქტობრივად ეს ნაწილებიც ასე შემოიერთა ვერაგული დაუძახოთ მარა პოლიტიკურად გამართლებული ჩვენთვის ამგვარად საქართველოს პოლიტიკური გაერთიანების გეგმის უდიდესი ნაწილი უკვე განხორციელებული იყო მხოლოდ განძის ამირა ფადლონი არაძლევდა საქართველოს მოსვენებას დროგამოშვებით ის კახეთსა და აღმოსავლეთ საქართველოს შემოესეოდა და აოხრებდა ხოლმე ამიტომ ბაგრატ მესამე მისი სამაგალითო დასჭა გადაწყვიტა 1011-12 წლებში მან ფადლონის წინააღმდეგაც გაილაშქრა მაგრამ წინასწარ სომეხთა მეფეს
Gagik smimarta, rom am lashkrobashi masats miego monatsileoba, somekhta mephe Gagiki tvitonats iqo moçadinebuli, radgan arts somkhets konda miskan mosveneba Padlonisgan am shemtkhovashi Bagrat mesame da Gagiki sherteebuli zalit Padlonis samflobelos rans sheesivnen khalaks Shamkors miadgnen ეს ქალაქი აიღეს და თვით ფადლონი ისეთ მდგომარეობაში ჩააგდეს, რომ იძულებული იყო დამორჩილებოდა და ზავიეთხოვა. ბაგრატ მესამე თავის სამხედრო საბჭოს შეკითხა, მიიღო თუ არა ეს წინადადება და დასტურის შემდეგ ფაქტობრივად ფადლონთან ზავი შეკრა. ფადლონმა სრული მორჩილება და ყოველწლიური ხარკის ძლევა იკისრა, ამრიგად არამცთუ ბაგრატ მესამე თბილისის ამიროს გარდა მთელი საქართველოს გაერთიანება მოახერხა, არამედ მან განძის ამირას ყმადნაფიცად ქცევაც შესძლო. თბილისის საამიროც მართალია ჯერ კიდევ დაპყრობილი არ იყო, მაგრამ ტრით გარშემორტყმული ციხის მსგავსად მისი საბოლოო ბედი მაინც უკვე განწირული იყო. 36 წლის მეფობის შემდეგ საქართველოს ამ ენერგიულმა პირველმა გამაერთიანებელმა ბაგრატ მესამემ 1014 წელს თავისი დღენი ფანასკერტის ციხეში დალია. მისმა ერთგულმა თანამებრძოლმა და საქართველოს განთქმულმა სარდალმა ზვიად ერისთავმა ბაგრატ მესამის ცხედარი იქითგან წაასვენა და ფაქტობრივად ბაგრატ მესამისგანვე აგებულის ტაძარში, ბედიის ტაძარში მიაბარა მიწას. ამრიგად, მეგობრებო, ბაგრატის მართველობა ერთობ აქტიური, პოლიტიკურად აქტიური იყო, რომ რამაც საბოლოო ჯამში, როგორც გითხარით, 1980 წლიდან ვიდრე 1014 წლამდე გამოიწვია საქართველოს საბოლოო გაერთიანება და საქართველო ამიერიდან არის პოლიტიკური და კულტურული გაძლიერების ხანაში. როგორც ასეთი და შესაბამისად ეს ყველაფერი გულისხმობს იმას, რომ შემდგომი მეფე, რომელიც იყო გიორგი პირველი 1427 წლებში, ფაქტობრივად მისი შინაური და საგარეო ბრძოლა საქართველოსა და ბიზანტიას შორის და დავით კურაპალატის სამფლობელოს გამო მართალია გაგრძელდა, მაგრამ დღევანდელი ჩვენი აუდიო პოდკასტის თავარი მიზანი საბოლოო გაერთიანება საქართველოსი სწორედ რომ ბაგრატმა იკისრა და შეძლო კიდეც. დღევანდელი თემა სულ ეს იყო, მოკლე ჩანაწერია და გამოგადგებათ იმედია და შემდგომაც მოუსმენთ. დღევანდელი თემიდან კითხვები იქნება თუ ვის უპირისპირდება ურჩკე ერისთავს ამ შემთხვევაში, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შემდგომი აუდიო პოდკასტისთვის განვიხილოთ და ვისაუბროთ. ასევე რატომ და რა მიზეზით მისცა მაგისტროსობა გურგენს, ბაგრატ მესამის მამას, ბულგათ მურშმენმა, და რატო მისცა კურაპალატობის წოდება თვითონ ბაგრატს, რა იყო ამის მიზეზი, ესეც მაინტერესებს თქვენგან და იმედია ამ კითხვებზე პასუხსაც მივიღებ. კარგით, იმედია მოგეწონათ. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ აქვე, რამოდენიმე წამი დაგელოდებით, თუ არა და შემდგომ უკვე აუდიო პოდკასტ, შემდგომ ხუთ შაბათს 11-ის ნახევარზე დავაანონსებთ აუცილებლად ივენთის სახით და შეგიძლიათ კომენტარებში, ივენთის კომენტარებში დაგვიწეროთ, რომელი თემები გნებავთ, რომ თქვენთან ერთად განვიხილოთ და ყოველ ხუთ შაბათს 11-ის ნახევარზე ვისაუბრო ხოლმე ამ თემებზე. ახლა დავალოდებით თქვენ კითხვებს რამოდენიმე წამი. როგორც ხვდები, კითხვები აღარ გაქვთ, იმედია მოგეწონათ დღევანდელი პოდკასტი. ახლა დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ხვალ, ვინც აბიტურიენტი ბრძანდებით, 21-25 პარაგრაფის გამეორება 10 საათზე დაგეგმილი ჩვენს გვერდზე და აუცილებლად დაგვესწარით. დროებით.